შეფასება შეიძლება აქ იყოს ახლა მეგონი ამაზე ულიაზე რომ ბრონდარ შეიძლება რომ იყო რბილად რო თქვა ძალიან არაკორექტული მისი გამოსვლა ეს უნდა შორის უცნობის ფრაქციის და ხელმძღვანელმა რუსკებაც კი აღნიშნა და სხვა ეს ერთულოვანი იყო საზოგადოების რეაქცია შეიძლება ითქვას ვაუცი ახლა სვანერებს სხვა შეფასებაც ვერ ვიცი რა თქმა უნდა შეფასება არის მკვეთრად უარყოფითი კონკრეტულად ახლა რაიმე საქციები თუ იქნება მის მიმართ მიღებული პარლამენტის მიმართ ეს როგორი იქნება რეაგირება არ ვიცი მაგრამ ცხადია რაღაც გარკვეული რეაგირება ასეთ რეგულატორულ გამოთქვამს წინა ეთიკის ამბავია ბოლოს და ბოლოს ეს უნდა მოყვეს აუცილებლად რა იმიტომ რომ შემდგომი პოლიტიკოსებისათვისაც უნდა იყოს ყველასთვის სამაგალითო რომ ასეთ თემებზე ასეთი სელაბარები არ შეიძლება. ეს ზოგადად პრეზიდენტის გამოსვლის შეფასება. ეხლა პრეზიდენტის გამოსვლის შეფასება აქ არის ჩვენ მეც უნდა გავთვალისწინოთ ეს მომენტი რომ ეს არის სულიად სხვა სიტუაცია. ანუ ეს არის საპრეზიდენტო რესპუბლიკა არ არის და გვაქვს საპარლამენტო რესპუბლიკა. ანუ პრეზიდენტი ამ შემთხვევაში არ არის მთავრობის ხელმძღვანელი, რომელიც ამბარებს ანგარიშს პარლამენტს. ეს ასეთ შემორჩენილია ძველი ინერციი და ძველი პრეზიდენტო რესპუბლიკა და როდესაც პრეზიდენტი იყო სწორედ მთავრობის ხელმძღვანელი და მთავრობის საქმიანობა ხელისუფლების საქმიანობაზე ის იყო მასპინძელი პირადი. ახლა პრეზიდენტის ფუნქცია არის ცოტა სხვა. ამიტომაც იყო მისი გამოსვლა, მაგრამ კარგი გამოსვლა კონდა ინგაგებით რომ აი ამ კონტექსტში თუ შევხედავ, ანუ ის არ შეიძლება ლაპარაკობდეს და თავისთავად იღებდეს რაღაც პასუხისმგებლობას იმაზე რაც მოხდა. მან უბრალოდ დაელაპარაკოს ქვეყანაში მიმდინარე როგორც კონსტრუქტორებმა პირველმა პირმა მიმდინარე პროცესების ტენდენციებზე, ამ ტენდენციებზე იყო ლაპარაკი, იყო მინისტრები რაღაც პრობლემებზე, არ იყო ჩაღებავება და ბუნებრივი პრეზიდენტი არ გამოდიოდა და არც უნდა გამოდიოდეს რაღაცა კვეთილი კრიტიკით და სამშვიდობაში, იყო რაღაც პრობლემები სადაც არის ის მონიშნული სფეროები, ასევე იყო ლაპარაკი რაღაცა დეკლარირება იმ პერსპექტივისა რა პერსპექტივას ქვეყნას უნდა კონდეს. ეხლა ეს ფორმა პრეზიდენტის გამოსვლის ალბათ ამიტომ ამ შემთხვევაში პრეზიდენტის გამოსვლა პარლამენტში უკვე ხდება არა რაღაცაა დაგარეში ჩავარება კაცეულ საქმიანობას არამედ რაღაცნაირად ის სწორედ შეჯამებას არის მიმდინარე პროცესების და რაღაც ამავლო პერსპექტივების დასაყრა ანუ სხვა ტიპის არის ამიტომაც არის რომ პრეზიდენტის გამოსვლა არ იწევს ახლა ბუნებრივია ისეთ კამაც და ისეთ ასტასხვადასხვაობას როგორცაც იწვევდა თქვათ წინა პრეზიდენტები ეს უკვე აფასოლებს დაუნდობს მეტაურები. თლიანობაში იყო დადასტურებული თქო უნდა კიდევ ერთხელ იმ კურსის რა კურსაც ქართული სახელმწიფო ადგას და ალბათ ჩვენი ეს ორიენტაცია ევროკავშირზე, ნატოზე, საერთოდ ევროატლანტიკურ სივრცეზე არის ის მემკვიდრეობა, რომელიც ჩვენ გვაქვს უცვლელად იმ დღიდან, რადგანაც გამოცხადდა საქართველოს დამოუკიდებლობა. ეს არის ერთადერთი ალბათ რამ, რაც ყველა ხელისუფლებაში არის და ყველა ხელისუფლება აღიარებს თავის მთავრის ორიენტირად. ეს პირობარი ძალიან მნიშვნელოვანი და ამ გზაზე რაღაც წარმატებები გვაქვს, კიდევ უფრო მეტი გვაქვს გასაგებია. ეს ეს უკვე პრობლემიც არის, რა თქმა უნდა, და ამაზე ციკლი პარაკი. და ერთ ქესიანთა თემაზე პოსტები ამ საკითხთან დაკავშირებით ცნობილია. და ზოგადად როგორ ფიქრობთ, ეს შესაძლებელია ეს საკითხი საქართველოში ხელული იყოს როგორც უფლებები ადამიანის უფლებები? არა, ეს მეგონი ამერადაც ჩემთვის ცნობილია, ასე ვთქვათ, ეს კესის ადამიანთა ჟურის კურძინების საკითხი კარგად ხილება და არის ეს სტრესი არანაირად, ეს უბრალოდ არის სპეკულაცია თემაზე არასწორად. ცდილობა რა გამოიწვია საზოგადოებაში ას დაპირისპირდება, მეტი არაფერი ხო ეს საკითხი არ დგას და არავინაცაც არ აღიქვის პარტიაში. არც პოლიტიკური ძალა და არც არაპოლიტიკური და მერანდელაც უცი პიტონის ლგბტ ორგანიზაციები რომლებიც უშუალოდ არიან ამ სექსუალური უცხოელობის უფლებებით დაკავებული ის ორგანიზაციების არსებობენ არც საერთოდ საქართველოში და ასე რომ არ დგას ეს პოლიტიკური წესი ჯერ არანაირად დგას. და რა შეიძლება რელიგიური გზნობების შეუღლაწყობის თემას თქვენ რამდენად გასაგები მისაღები ახსნები არის ყველაფერი რაც არის სახელმწიფო დაკავშირებით. რაც შეიძლება რეგიონული ზონების შესახება შეურაცხყოფის კანონს, ეს ჩვენ უნდა თუნდა გამოვიხილოთ, თქვა თუ ძალიან ისე მომდგებით, ერთგვარ წმინდა სამართლებრივ დონეზე, რაც კურიოზადაც კი. იმიტომ რომ ის რაც იყო წამოყენებული, მოიცხა იმენა და არაკვალიფიციური იყო, პრინციპულადაც მიუღებელი იყო და არაკვალიფიციურად იყო საოცრად გაკეთებული. პრინციპულად მიუღებელი ეს რატომ არის? იმიტომ რომ ზონების შეურაცხყოფა ეს არის ძალიან სუბიექტური რამ. ანუ ვისი, ვის რა გზნობები აქვს და რანაირად რეაგირებს ახლა ეს თავის რელიგიურ რაღაც
შეხედულებების კრიტიკაზე, ეს ძალიან სუბიექტური რამე ვერ დაადგეს ამ სახელმწიფო და ვერანაირი კომისია და ვერც სამატრიარქო ვერ დაადგეს, ეს შეურაცხყოფა ეს არა. რა ბატონ თომარაძეს ამ ავტორს ჰქონდა თქვათ ამის ცდილებები, როდესაც თქვა რომ თქვათ GPR-ი მამაო არ არის შეურაცხყოფა, ანუ არ დაჯერებდებიო, არა მაგალითად Toyota Land Cruiser-ს თუ იყვი დაჯერებდებიო. მაგრამ სასაცილო დონეზეა რა ეს ყველაფერი და სოდრული ძალიან პეტრი რეაქცია ჰქონდა საზოგადოებას, ბუნებრივი ეს ხელს იქნებოდა ასეთი კანონის მიღება, რეალურად ეს კანონი მიღებული იყო, დარწმუნებულია რომ არ იქნება მიღებული, მაგრამ ერთი წუთი თუ დაუშვათეს ეს ატყობა და ძალიან იქნებოდა სერიოზული და საფრთხეს შეუკვნი და სიტყვის თავისუფლებას, გამოხატვის თავისუფლებას, იმიტომ რომ აი ეს რაღაცა მოეხასიათება დამაშტი და დაინახოს რაღაც საკუთარ რელიგიურ ცნობებში შეურაცხყოფას, რაღაც გამონათქვამში, რაღაც ლიტერატურულ ნაწარმოებში, ლექსში, სიმღერაში და რა ვიცი სადამდე მიღელტაზე არ ვიცი. ამიტომ ცხადია ეს არ მოხდება, ძალიან ცუდი ფაქტი იყო რომ ამას ხალი დაუჭირა ადამიანის უფლება დაცვის კომიტეტმა და ერთგვარად დაასოცირება მოხდა ხელისუფლების ნებასთან. თუმცა ძალიან კაპიოდი თქვა შემთხვევაში და საზოგადოების რეაქციაც იყო ძალიან პეტრი. მე მესამე ნასო საპატრიარქოს განცხადება იყო დღეს, საქართველოს საპატრიარქოს განცხადება, რომ მას ფორმის არ არის ამტანის ინიციატორი და საერთოდ არ გამიხილავს ამტანის და ის არ არის მოწინააღმდეგე, რომ ის მიმართ იყოს რაღაც ჯანსაღი კრიტიკა, ძალიან მისასამებელი პოზიცია. ასე რომ დარწმუნებული ვარ, ეს კანონპროექტი არ გავა, არანაირად არ გავა და არ მიეცემა შემდეგი მნიშვნელობა უბრალოდ. თოთ სამწუხარო ფაქტი იყო, რომ მოწყნება და ასე დაკვალიფიციურ და მომზადებელ და შეიძლება ითქვას ქართული სახელმწიფოსთვის არც თუ ესე იგი უხიფათო ინიციატივას და მოწონება ადამიანის უფლებათა კომიტეტის მიერ. დარეს მაგრამ თანის ცოტა უდიოზური ის იყო, რომ ადამიანის უფლებათა კომიტეტი ქვეყნის და რომელიც პირიქით უნდა იყოს ყველა ადამიანის დამცველი მიუხედავად მისი რელიგიური მსგავსისა. საგებდა უნდა კითხოთ სასამართლო სისტემასთან დაკავშირებით, აშკარად გამოკვეთილია დაპირისპირება და ეს ამ დღეებში საქმესია. თქვენი შეფასებით რა ხდება სასამართლო ხელისუფლებაში? დიახ, მოახსენეთ, მე არ ჩაუღმავდები ხარსაგით ერთი რამე და თქვა, ძალიან სერიოზულ კრიზისის წინაშე დგავართ ჩვენ საერთოდ სასამართლო ხელისუფლების და ამ სისტემის. ერთ-ერთი ყველაზე დიდი ჩვენ ძალიან ხშირად თქვა პოლიტიკურობა არ ვარ, არ მიეკუთვნება ეს თემატები, რომელიც მუდმივად რაღაც აპელირებს წინა ხელისუფლების მიერ ჩატარებულად ქმედებებზე და რაღაც ეძახის, რომ აი 9 წელიწადში რაღაცას ხოლმე იყო და რაღაც არა ვარ. არ გონია რომ ეს უნდა იყოს ჩვენი განსაკუთრებული ინტერესის საგანი, უფრო წინ უნდა ვიყურებოდეთ ალბათ, მაგრამ ნუ ერთ-ერთი მართლაც და ყველაზე რთული მემკვიდრეობა და მძიმე მემკვიდრეობა რაც დათოვა წინა ხელისუფლებამ, ეს იყო აქტიკულად არარსებული სასამართლო ხელისუფლება, არარსებობდა ეს ხელისუფლება, ის იყო თლიანად დაქვემდებარებული აღმასრულებელ ხელისუფლებას, თლიანად დაქვემდებარებული პროკურატურას და იყო სრული მონამორჩილი. შეიძლება ითქვას, რომ ძალიან რთული იყო ამ სიტუაციიდან გამოსვლა, მით უმეტეს იმ მოსამართლეთა კორპუსის პირობებში, რომელიც პრაქტიკულად უცვლელი დარჩა, რომ არ შეხვდებოდა. ასე ხდი რაღაც ცდელობები, რომ რაღაცა ბილად ევოლუციური გზით მომხდარიყო, აი იმ მოკვეთრეობისგან თავის დაღწევა და გადასვლა უკვე სხვა ტიპის ურთიერთობებზე, როდესაც სასამართლო ხელისუფლება გარდამოდა რეალურად დამოუკიდებელი ნაწილი დემოკრატიის, დემოკრატიული რაღაც აღმშენებლობის და ხელისუფლების ნაწილი გახდებოდა როგორც დამოუკიდებელი რკოლი, ხო შეიძლება ითქვას, რომ ეს დღეს დგას კვლავ სერიოზული საფრთხის ქვეშ, იმიტომ რომ ძალიან პრობლემატური გახდა ეს თეთრ სასამართლო ხელისუფლებაში არსებული ვიტარება. აქ ფიქრობ საჭიროა ძალიან რადიკალური რეფორმა. მე არ და დეტალებში არ შევაჭრე ჯერობი, იმიტომ რომ არ ქვია ჯერის დეტალებში ჯერობა, იმიტომ მე პირადად მაქვს რომ ძალიან რადიკალური ზომებია მისაღები იმისთვის, რომ საზოგადოებასაც დაუბრუნდეს სასამართლოს უნდობა და რაღაცნაირად სასამართლო არ იყოს არც მორჩილი, არც ერთი ხელისუფლების და რეალურად იყოს დამოუკიდებელი. ამავე დროს ეს არ იყოს უკაცრავად ამ სიტყვისთვის რაღაც შაიკაზავით, რაღაცა ბანდაზავით, რომელსაც რაღაცა თავისი კორპორაციული რაღაცა წესები აქვს, არის რაღაც ხელშეუხებელთა კასტა და რაღაცა ზოგადად აკეთებს. ესეც არის. ამ დაახსაჯილებს მოსამართლე უნდა აღასრულებდეს კანონს, უნდა იყოს ხოლმე კანონთან კანონის და სამართალის, ასე ვთქვათ, დაკომპლექტებული და არა რაღაც უარამის. ბოლო პერიოდში საკმაოდ გაუქტიურდა საქართველოს სასამართლოს თავმჯდომარე მამუკა აფხაზიანი, რომელიც სკანდალურდა ხაურიან განცხადებებს აკეთებს. იყო შეფასებები, რომ ეს გარკვეული პოლიტიკური ნაწილია და თავისა
დასარჩენია. Ну факти არის, რომ რაღაცნაირად სასამართლო ხელისუფლების რაღაცა წარმოული წარმომადგენლები ჩამოყალიბდნენ რაღაც მოუკიდებელ, რაღაც პოლიტიკურ აქტიურ რაც არა თავის კორპორატიული ინტერესებს იცავდა და კორპორატიული ინტერესების დასაცავად არ ვიცი ახლა სადარია შეიძლება სამართლებრივი რეალურად ქვეყნის სამართლებრივი და სასამართლო ხელისუფლების რეალური დამოუკიდებლობის რაღაც და ინსტიტუციური განვითარებაც კი შეცდება. ასეთი მე პირადად ეს შემეჯდილება მჭირდება. ახლა რეალურად როდესაც მოსამართლე პროფესორი განაცხადებს რომ მათზე არანაირი ძეწო არ მიდიოდა წინა წლების წინა ხელისუფლების დროს ხო ეს რა არის ეს და ეს თავში ნაცარში შეხვდა ნაცრი შეხვდა აღარ არის კიდევ უარესია. მაგრამ ყველა ვიცით რა სისტემა იყო მე თვითონ დავწერდი რა ერთი პროცესი. და ახლა ბუნებრივია ახლა როდესაც არის სეგდას პრინციპში რაღაც კონების დაბრუნების საკითხები, რაღაც საქმეების გადასუჯვის საკითხები, ეს ადამიანი რომელიც და ისე ის მოსამართლე ხდება რომ მათ ისინი განაჩენია მოსამართლეთ გამოდალი და მესმის მის რომ სამართლებრივად ამის გასწორება ამ ხარვეზების არის ძალიან რთული. აბრა მემაც როცა არ არის თვითონ მოსამართლეებს კიდან და როცა იზახიო რომ ჩვენ ყველაფერს პარკად ვაკეთებდი და ეს კრიმინალური ქმედების გასამართლების ყველაფერს სწორად აბარა უნდა მეკნება ეს არ არის ასე ვთქვათ ნორმალური ამას ჭირდება მიხედვა რა თქმა უნდა ხელისუფლების კიდან სახელმწიფოს კიდან ჩვენ ამას შეუძლებელია დავტოვოთ ყურადღებოთ შეუძლებელია თქვათ რომ რამთა თავისი დაიზმედება ეს შეიძლება ჩვენ ძვირად დაგვიჯდეს ისე რომ არ დავაზარალოთ სახელმწიფოს და სასამართლოს დამოუკიდებლობის პრინციპები და იმავდროულად რაღაცნაირად იქ მოხდეს სერიოზული რეფორმები, ამბობთ საკანონმდებლო დონეზე იქნება რაღაც მისაღები კიდე. შეგვიძლია გასატარებელი ცხოვრებაში. მე ვფიქრობ, რომ ძალიან კვეთრი, კაფიო და რადიკალური მესიჯია საჭირო ხელისუფლების მხრიდან საზოგადოებისადმი. სხვანაირად რაღაც აღარ არის შეიძლება. როგორც სამწუხაროდ მე შევიდა დეტალებში, კონკრეტულად ევროპულ რაღაც აკადემიაში, მაგრამ ასე უთანგულის დევნებაც რომ შეიძლება შეგვიძლია ცხადი. და მე რეალურად უნდა გითხოთ კონკრეტულად ადმინისტრაციის თანხმთან დაკავშირებით რა ინფორმაციას გქონდა? არა, არა, არ მე ინფორმაციას აღვნიშნოთ. მე ეს ადმინისტრაციის ხელმძღვანელი არ არის ის პროექტი, რომელსაც ნახოთ, იგი მე როგორც აგრებულოს წევს ან თუნდაც როგორც მაჟორიტას მე შეხება მქონდა, მე ვერ აბსოლუტ. მე უფრო კონკრეტულად სამსახურის უპროსებთან უფრო მაგ შეხება იმიტომ რომ ასპიცას მათთან ურთიერთობა ამ ჩემს. და ხომ არ იგებნება კიდევ რამე შეიძლება საქმე. არა, მე არ ვიცი რამე საკრეპოლოში ამ ზამარები არ არის ნამდვილად ჩვენ ასე ვთქვით. არ აღვს ჩვენ ვფიქრობთ რომ დაავია დაკვირაკეთ ტესნა მინიკულა ხელმძღვანელი და ვიდრე თვითონ მერის გადასაწყვეტია და ნახოთ ხა თუ იმე ორ შემთხვევაში ხა ახალი იც დაინიშნა. მაგრამ მათემატიკა დეჯრობით არ არის პრეტენზია რომ ხოთ კარგი სიმა შეიძლება ნე ყველას მათ ყველა არ კვალიფიციური ყველა არ თავისა კარგი მწოდნე და ნახოთ როგორი მუშაობა. ამიტომ ასე ვთქვით.